ძალიან დიდი პრობლემებია. ერთ ფილმში მართა ვიმე ორჯერ, სამჯერ და უარს ეუბნება საქართველოს მოქალაქეობას. საზოგადოებაში არის გავრცელებული აზრი, რომ დღეს უშიშროებას ხელში აქვს ჩაგდებული ძალიან დიდი უფლებები. აუცილებლად უნდა გამარტივდეს აი ეს კანონი, რომელიც ეხება მოქალაქეობის აღდგენას ამ შემთხვევაში, რომელიც ეხება ადამიანებს, რომლებიც არ დაიბადნენ, არ გაიზარდნენ. მოგესალმებით, სტუდია რე და YouTube არხი სოხუმის შვილები. დღეს ჩვენ გთავაზობთ ერთობლივ დიალოგს. ჩვენ სტუდიაში მოწვეული ყავს ბატონი ჯემალ გამახარია, რომელიც ბრძანდება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე და მე და ქალბატონი ნანული ანჩაბაძე დღეს ერთად დაუსვავთ მას კითხვებს. როგორც მოგახსენებთ, ნანული ანჩაბაძე ბრძანდება სწორედ ამ YouTube არხის წამყვანი და მისი ავტორი და წლებია უკვე ქალბატონმა ნანულიმ თავისი პროგრამით მოიპოვა დიდი პატივისცემა და მხარდაჭერა როგორც დემვილებში, ისე კონფლიქტის ხაზის იქით მცხოვრებ ჩვენს მოქალაქეებთან, რომლებთანაც დღეს ჩვენ გვაქვს პრობლემები, გაუცხოება და სწორედ აი ამ თემებზე საუბარი გვექნება დღესაც და დევნილთა პრობლემებზე. ქალბატონ ნანული, მოხარული ვარ რომ დღეს ერთად მიყვარს ჩვენის გადაცემა და გთხოვთ გაძლევთ სიტყვას. მოგესალმებით. ძვირფასო მეგობრებო, არხი სოხუმიშვილები აგრძელებს თავის მუშაობას. ჩემ შვილიშვილთან ერთად ეს პროექტი მინდა რომ ცოცხლობდეს და განაგრძობდეს მუშაობას. დღეს სტუმრად, როგორც უკვე ბატონმა მამოკა გითხრა, სტუმრად არის ბატონი ჯემალ გამახარია, უმაღლესი აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე. რატომ მოვიწვიეთ ჩვენ ბატონო მამუკა მაინც და მაინც რატომ მიმართეთ თქვენით და მოვიწვიეთ ბატონი ჯემალ გამახარია ჩვენთან სტუმრად? რატომ? სათავე იწყება იქიდან, რომ ერთ-ერთ გამოსვლაში ბატონო ჯემალ მე წავიკითხე, რომ თქვენ საუბრობთ მოქალაქეობის, საქართველოს მოქალაქეობის შესახებ. გამარტივებული წესით აფხაზებს რომ მიემიჯოს. მე ჩემთვის ვიფიქრე, კარგია, რა თქმა უნდა, მივესალმები ამას, მაგრამ დამაინტერესა ქართველებზე მოქალაქეობის მინიჭების შესახებ. არ თქმულა თუ მე არ შემხვდა ეს თქვენი გამონათქვამი ამ საკითხზე. მაგრამ თავარი ჩემი მიზანი და ჩვენი მიზანი არის რომ ვისაუბროთ, რატომ არის ისეთი მდგომარეობა საქართველოში, რომ ქვეყნის გარეთ გასულ ჩვენს იზოლებით დევნილ მოსახლეობას, სხვადასხვა ეროვნების, სხვადასხვა არა მარტო ქართველების, რომლებიც ცდილობენ დაბრუნდნენ ჩვენს ქვეყანაში, თავის სამშობლოში და უამრავი ბარიერი არის მისთვის, რომ მათ უარი ეთქვას. სხვადასხვა მიზეზის გამო ისინი ვერ ხდებიან საქართველოს მოქალაქეები. თუმცა ისინი, როგორც აფხაზეთში მცხოვრები მკვიდრი მოსახლეობა, თავიდანვე იყო საქართველოს მოქალაქე. მე სხვადასხვა და მთავარია ომის გამო და ასე შემდეგ მიმოიფანტა მთელ სოფლიოში სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენი მოსახლეობა, იმიტომ რომ თავი გადაერჩინა, გადაერჩინა ოჯახი, დედმამა, შვილები და ასე შემდეგ. იძულებული იყვნენ, გასულიყვნენ ქვეყნის გარეთ, რომ ეზრუნათ თავიანთ ოჯახებზე და ასე შემდეგ. გავიდნენ ისინი, ცხოვრობენ სხვაგან, მაგრამ ისინი არიან ქართველები, ისინი არიან საქართველოს შვილები. ოღონდ აფხაზეთიდან. მაქვს ასეთი კითხვა, ბევრი პრობლემა ხომ არსებობს დევნილებისთვის თვით აქ, ადგილობრივ დევნილებზე ვსაუბრობ. ბევრი პრობლემებია. ეს ჩვენთვის საინტერესოა და
ალბათ კითხვებსაც დაგისვამთ ამის შესახებ, მაგრამ თავი ჩვენი მიზანი შეხვედრისა არის ვისაუბროთ, რატომ არიან დაჩაგრულები თუ არ ვიცი რა ვუწოდა ამათ ჩვენი ქართველობა, აფხაზეთის ქართველობა, რატომ არ ეძლევათ მათ გამარტივებული წესით იქნება ეს თუ როგორ იქნება, ეს მე არ ვიცი, რატომ არის დაბლოკილი აი ეს მხარე. ძალიან დიდი პრობლემებია, ერთხელ მიმართავენ ორჯერ, სამჯერ და უარს ეუბნება საქართველოს მოქალაქეობაზე. ამავე დროს ისინი ფულს იხდიან ამაში, ყოველ აი ამ განაცხადის დროს ფულს იხდიან, უარი შემთხვევაში არავის არაფერი არ უბრუნდება და უარი დგასტუმრებული მიზეზის უთქმელობის გარეშე აი მიდიან და რჩებიან ისევ სხვა ქვეყნის მოქალაქეებად. აი მე მაინტერესებს ჯერ ერთი, საქართველოს არ ჭირდება ქართული მოსახლეობა. მით უმეტეს აქტიური ასეთი, მშრომელი, უკვე განათლებული და ბევრი კარგი რამის გამკეთებელი. თვით იქიდანაც რომ ეხმარებოდნენ აქაურ ჩვენს თემი მოსახლეობას. და მაინტერესებს, რახან თქვენ ეს წამოწიათ აფხაზების მოქალაქეობის მინიჭების საკითხი, რომ ის იყოს გამარტივებული ფორმით, მე მაინტერესებს. აი, რატომ არ არის გამარტივებული ფორმა მისაღები ჩვენი დევნილი მოსახლეობისადმი, რომელიც არის გასული ქვეყნის გარეთ. აი, თქვენი აზრი ამის შესახებ. მოგესალმებით. უნდა უღრესი მადლობა მოგახსენოთ მოწვევისთვის. მე ვიცი, რომ თქვენი სტუდია ამდენ საკეთებს იმისათვის, რომ ეს გამოყოფი ხაზი რაღაცნაირად, ну, ახლა თქვენ იმას ვერ მოშლით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შერბილდეს ოდნავ ეს რეჟიმი, რომელიც ეგ არსებობს. და აი ამ გაუცხოების პირობებში თქვენ ცდილობთ რაღაცნაირად მართლა შეარგილოთ აი ეს გაუცხოება, დაახლოთ ადამიანები ერთმანეთთან, ამისთვის თქვენ დიდი მადლობა. ახლა რაც პრობლემა დასვით საკითხი, რაც, ну, პრობლემა ეს ძალიან დიდი პრობლემაა. და ძალიან ტკივნეული და ეხება არამხოლოდ აფხაზეთიდან მიძულებით გადაადგილებულ პირებს, არამედ საქართველოს ნებისმიერი რაიონიდან, ნებისმიერი რეგიონიდან, ხომ უამრავი ადამიანია წასული, ხომ? ეს ყველას ეხება, ყველას. აი თბილისელი იქნება, ქუთაისელი, ზუგდიდელი, თელაველი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს აწუხებს ყველას. მაგალითად, ჩემთვის თავარია მაინც აი აფხაზეთის მოსახლეობა. რა თქმა უნდა, ახლა ამ შემთხვევაში საუბარი არის აფხაზეთის მოსახლეობაზე, მაგრამ მე ვამბობ, რომ ეს ზოგად ქართული და ძალიან დიდი პრობლემაა. იმიტომ რომ სხვადასხვა მონაცემებით ხომ მილიონზე მეტი ადამიანი არის გასული და ადამიანები საკუთარი ნებით არ წასულან, წავიდნენ იძულებით და ბრუნდებიან უკან. ეს სავსებით ბუნებრივი მოვლენაა. ყველა ქართველი ასე აკეთებს და, ну, ცხოვრობს სადღაც რაღაც მიზეზის გამო, მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს ის აუცილებლად უნდა დაბრუნდეს საკუთარ სამშობლოში და აი აქ იქნება ძალიან სერიოზული პრობლემები. მაგალითად, მიზეზის გამო თუ დაასახელებთ რა მიზეზი იწვევს იმას, რომ მიდის ხალხი. ну, ჩვენი მით უმეტეს პირველ რიგში საკუთარი მოსაზრება მინდა წინასწარ დავაფიქსირო და მე რა ხდება ამაზე მე ვისაუბრებ. ჩემი ღმართმენით ამ ვითარებას არანაირი გამართლება არ გააჩნია. მე არ ვიცი კონკრეტულად ის პირები, ვინც ამას აკეთებენ, მაგრამ ისინი ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ და ეს შეცდომა არის გამოსასწორებელი. ახლა რა არის მიზეზი, რომ ადამიანს უარს ეუბნებიან? Ну, უპირველეს ყოვლისა, უცხო ქვეყნის მოქალაქეობა არის შემაფერხებელი ფაქტორი, ხომ? უარის თქმის საქართველოს მოქალაქეობის მიღებაზე, უარის თქმის ერთ-ერთი საფუძველი, რომ შენ უცხო ქვეყნის მოქალაქე ხარ. ენის ცოდნა ერთ-ერთი საფუძველია.
უცოდინრობა უბრალოდ თუ არ იცი, ესე იგი ეს მოთხოვნა არის ასეთი. შემდეგ საქართველოს ისტორიისა და სამართლის საფუძვლების ცოდნა. აი მოთხოვნები და ვინც ამ მოთხოვნებს არ და ვერ აკმაყოფილებს იმას უარსებულებია. აქ არის კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც შეიძლება სულ რაღაც აი თითზე ჩამოსათვლელ ადამიანს ეხებოდეს, რომელიც სახელმწიფოს უსაფრთხოებასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ეს ცალკე საკითხია, რომელსაც ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში რაღაც ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ერთეულების პრობლემა შეიძლება იყოს. შეიძლება მე არ ვიცი კონკრეტულად ეს ვის ეხება, მაგრამ ვისაც ეს ევალება, იმან ალბათ იცის და ეს ერთეულების პრობლემაა. და აი დანარჩენი რაც მე მოგახსენე. უცხო ქვეყნის მოქალაქეობა, ენა, ისტორია, სამართალი. აცოდნა ისტორიის და სამართლის საფუძვლების. თუ ჩვენ გვინდა გამარტივება და აუცილებლად უნდა გამარტივდეს აი ეს კანონი, რომელიც ეხება მოქალაქეობის აღდგენას ამ შემთხვევაში, რომელიც ეხება ადამიანებს, რომლებიც აქ დაიბადნენ, აქ გაიზარდნენ, და მე წავიდნენ ქვეყნიდან რაღაც მიზეზის გამო და რომლებია ნუგა. აბატი, რაღაც მიზეზის გამო არა. თავის ნუ სხვადასხვა მიზეზი არსებობს. მიზეზი არის სხვადასხვა, მაგრამ ისინი თავისი სურვილით და სიამოვნების ის არ წასულა. არა, გასაგებია, შეიძლება ვიღაცას სურვილითაც წავიდა დაუშვათ, ხო? ამას არა. რომ გადაერჩინა თავი და თავისი ოჯახი. არა, აქ ახლა მნიშვნელობა, ნუ რაღაც მიზეზით ადამიანი წავიდა საკუთარი ქვეყნიდან და ის რისი გაკეთება მას უნდა და გააკეთა, ოჯახი გადაარჩინა. ის იძულებული იყო დაეტოვებინა ქვეყანა. დიახ, კი ბატონო, მეკა გეთანხმებით და ახლა ბრუნდება უკან. დიახ. ერთი სამართლებრივი საკითხია და მაყურებელს შევახსენებ და განუმარტა. ჩვენ გვაქვს ასეთი კონსტიტუცია საქართველოს კონსტიტუციით, როდესაც ადამიანი არის საქართველოს მოქალაქე და ის მიიღებს უცხო ქვეყნის მოქალაქეობას, ის ავტომატურად კარგავს საქართველოს მოქალაქეობას. ეს უნდა ვთქვათ მეტი განმარტებისთვის. გასაგებია. კი, გასაგებია. შევახსენოთ მაყურებელს, ის კარგავს და შემდეგ მას ეძლევა უფლება შეიტანოს განცხადება, ეს იქნება 1 წელიწადში თუ 10 წელიწადში. არა, ამას მნიშვნელობა შეიტანოს განცხადება აღდგენის თაობაზე და ჩვენ ვაყენებთ სწორედ იმ პრობლემას, როდესაც ეს ადამიანები ვინც გახდნენ, ამ შემთხვევაში უფრო ფოკუსირებულია რუსეთის მოქალაქეები გახდნენ, აი ისინი რუსეთის მოქალაქეობასთან ერთად ითხოვენ საქართველოს მოქალაქეობის დაბრუნებას. ეხლა გისმენთ. ერთი სიტყვით ჩვენ დავდექით პრობლემის წინაშე. ეს პრობლემა განსაკუთრებით გამწვავდა ბოლო პერიოდში. ბოლო პერიოდში გამწვავდა ამ ცნობილი მოვლენების შედეგად, მაგრამ მეტნაკლები სიმწვავით ეს ადრეც იდგა ეს პრობლემა და განსაკუთრებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი იქ დღეს მყოფი ადამიანების მიერ საქართველოს მოქალაქეობის მიღების საკითხი და ჩვენ სწორედ ამიტომ 2 წლის წინ, უფრო მეტია უკვე და 2020 წლის ივნისში შევიტანეთ კანონის პროექტი საქართველოს პარლამენტში. ჩვენ გვაქვს საკანონმდებლო ინიციატივის უფლება. საბჭომში იტანეთ. დიახ, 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 ჩვენ შევიტანეთ, რომელიც ეხება ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ ადამიანებს. ახლა მე ამაზე ვისაუბრებ და მე გადმოვიდეთ ყველაზე, დანარჩენებზე. კი. თქვენ შეიტანეთ პროექტი რისი? ხო, აი ეს განგვიმარტეთ რა თქვი. საქართველოს, ხო, ანუ რასის მოქალაქეობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შესახებ. კანონ პროექტი? დიახ. მოქალაქეობის შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში ცვლილებების შესახებ. რეალურად რა მიმართულებით? დიახ, აი ამაზე ახლა მოგახსენებ. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ ადამიანებს ეუბნებიან პირველი საფუძველი უარის შენ ხარ უცხო ქვეყნის მოქალაქე და აქაც იგივეა რა ენა
ისტორიისა და სამართლის საფუძველი. იმ რამში გადადგა იქ ზუსტად ერთი და იგივეა. მაგრამ აქ განსხვავება არის ძალიან დიდი. ახლა ერთია ადამიანი, რომელიც წავიდა მოსკოვში, პეტერბურგში, ცხოვრობს იქ და გახდა რუსეთის მოქალაქე. მაგრამ სულ სხვა არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ადამიანი, რომელსაც იქ რუსებმა პასპორტები რო დაურიგეს. ჩვენ დიდი ხანია, როგორც კი დაიწყო ეს პასპორტიზაციის პროცესი, 90-იანი წლების ბოლოს დაიწყო და აი ამ ნულოვანი წლების დასაწყისში განსაკუთრებით უკვე ძალიან ფართო ხასიათი მიიღო ამან და სადღაც აი 2008 წლამდე სანამის აღიარებდნენ, მაგრამდე სადღაც რა ვიცი 80% თითქმის აფხაზეთის მოსახლეობის ქართველებს როგორ ეს არ ეხება, ყველას ჰქონდა ჯიბეში რუსული პასპორტი და მაგრამ საქართველოს სახელმწიფო მას ყოველთვის თვლიდა უკანონოდ. ასევე კანონი ოკუპაციის შესახებ, რომელიც აღიარების მერე იქნა მიღებული, ხო? ასევე იქ გაცემულ დოკუმენტაციას, ოკუპირებულ ტერიტორიაზე გაცემულ დოკუმენტაციას აცხადებს უკანონოდ. და ეს არაერთი დადგენილება და განცხადება არსებობს პარლამენტის ამასთან დაკავშირებით, რომ ეს არის უკანონო. საგარეო საქმეთა სამინისტროთა არის მხრივ თავრობა. ეს ჩვენს ქვეყანაში არის უკანონოდ მიჩნეული. მაგრამ ამ უკანონო პასპორტით როცა მოდის ადამიანი და შენ მას ეუბნები რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე ხარო, მაშინ აქ სად არის ლოგიკა? ეს უკანონო პასპორტი უდებს ჯიბეში და რანაირად არის ის უცხო ქვეყნის მოქალაქე? ამიტომ ჩვენს მიერ წარდგენილ კანონ პროექტს ის მაინც რჩება საქართველოს მოქალაქე. ხო, ჩვენი კანონი ჩვენს მიერ წარდგენილ კანონ პროექტში ერთ-ერთი მოთხოვნა, ერთ-ერთი ცვლილება არის გახლავთ ის, რომ აი ეს უკანონოდ გაცემული პასპორტი არ ჩაითვალოს სხვა ქვეყნის მოქალაქეობად. იმიტომ რომ სხვა ქვეყნის მოქალაქეობა არის ერთ-ერთი საფუძველი უარეს თქმის საქართველოს მოქალაქეობის მიიჭების. აი ეს ერთი. მეორე, ენას რაც შეეხება. აფხაზეთის ტერიტორიაზე ქართულად საუბარი არის აკრძალული. იქ ქართულად საუბარი არ შეიძლება. ქართულად სიმღერა არ შეიძლება. ესე აფხაზები თავიანთვის ძალიან კარგად უსმენენ ქართულ სიმღერებს, მაგრამ აი გალში დაუშვათ ბავშვებმა სკოლაში ქართულად თუ იმღერეს, იქ ან დირექტორს მოხსნიან, ან მასწავლებელს და ასე შემდეგ. ეს აკრძალულია და ახლა აფხაზებმა მეტუნედეს როგორ უნდა ისწავლონ ეს ქართული. არანაირი შესაძლებლობა იქ ქართული სწავლის არ არსებობს. და არ არსებობს. და ამიტომ თქვენ მოითხოვეთ, რომ ამას არ მიექცეს ყურადღება. ამიტომ ჩვენ მოითხოვეთ, ჩვენ ინსტიტუციებში ჩვენ მოითხოვეთ, რომ გამომდინარე საქართველოს კონსტიტუციიდან ჩვენ მოითხოვეთ, რომ მათთან გასაუბრება ჩატარდეს ან ქართულად, ან აფხაზურად. აფხაზური ხო სახელმწიფო ენაა? სახელმწიფო ენაა ჩვენი კონსტიტუციის აფხაზეთში. და სრულიად საკმარისი იყოს ეს. დიახ. რომ გასაუბრება ხა თუ ქართული იცის ძალიან კარგი, კი ბატონო, ჩატარდეს ქართულად, ძალიან სასიამოვნოა და ძალიან კარგი იქნება. მაგრამ შეიძლება აფხაზურად. მაგრამ აფხაზურადაც იმიტომ რომ უცხო ენა არ არის ჩვენთვის, ეს არის კონსტიტუციურად მიღებული ენა. დიახ, სახელმწიფო ენა. კონსტიტუციურად დადასტურებულია, რომ ეს არის სახელმწიფო ენა. მაგრამ რუსულად არა. რუსულად არა, ან ქართულად, ან აფხაზურად. ჩვენ ეს ასე ვიწერი და რაც შეეხება ისტორიას და სამართალს, ამისგან გავანთავისუფლოთ. დიახ. ქართული ენა. ენა, მაგრამ ან ქართული, ან აფხაზური. გასაგებია. დიახ. ახლა, როდესაც საკითხი გამწვავდა და ეს გასცდა უკვე ამ ოკუპირებული ტერიტორიის ფარგლებს. დიახ. საქართველოს პარლამენტში უჩვენოდაც შევიდა კანონ პროექტი, ასე ბატონი ფრიდონ ინჯია და ის ჯგუფი მათ შეიმუშავეს კანონ პროექტი, რომლის მიხედვითაც ქართველები, რომლებმაც იძულებით და თუ ნებით დატოვეს ქვეყანა და მეორე ბრუნდებიან უკან, ეს სამშობლოში არ არის ახლა ოკუპირებული, არ არის ოკუპირებული, ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე, რომელიც წავიდა ქვეყნიდან და ახლა ბრუნდება უკან, ის განთავისუფლდეს აი ამ გამოცდებისაგან ენაში. ეს უჩვენოდაც იყო შეტანილი, მაგრამ ჯერის განხელულიც არ არის, მიღებული არ არის ისევე როგორც ჩვენი კანონ პროექტი.
აღა ორი წლის წინათ ჩვენ ეს ორი წლის წინ არ არის განხილული ამდენი ხანი ეს ეს განსახილველად მიღებულია მაგრამ განხილული არ არის განსახილველად მიღებულია და მე მოგახსენებ ახლა ჩვენმა მთავრობამ აფხაზეთის მთავრობამ როდესაც საკითხი უკიდურესად გამწვავდა და აი ვიცი ყოველ დღე ჩემთან ბატონ რუსლანთან თავრობაში და უმაღლეს საბჭოში დღე არ არის რომ არ მოვიდეს ვიღაცა კონკრეტული პირი ან ჯგუფი ადამიანებისა აი ხო რამდენიმე დღის წინ მივიღე განცხადება 76 ადამიანი აწერს ხელს აი ამ საკითხს ახლა რასაც ჩვენ ახლა საუბრობთ ქართველები არიან და ეს ადამიანები ძალიან დიდ უკმაყოფილებას გამოთქვამენ იმის გამო რომ მასობრივად ესე უარს გვეუბნებიანო მოქალაქეობის აღდგენაზე ჩვენმა მთავრობამ შეიმუშავა კანონ პროექტი და შემოვიდა უმაღლეს საბჭოში რომ ჩვენ უკვე პარლამენტში გავაგზავნოთ ეს გადავაგზავნოთ საკანონმდებლო ინიციატივით რომ ეს ადამიანები საერთოდ განთავისუფლდნენ ყოველგვარი გამოცდებისაგან რომელი ადამიანი გეთნა დაზუსტა აი ეს აი ზუსტად რასაც თქვენ მეკითხებით დიახ საქართველოს ნებისმიერ ოკუპირებული ტერიტორიიდან დევნილებზეა საუბარი კონკრეტულად აფხაზეთიდან დევნილებზეა საუბარი დიახ რომლებიც აი როგორც თქვენ ძალიან სწორად ბრძანეთ რომ საკუთარი ნების წინააღმდეგ მე უფრო მეცაც გეტყოდით იმის გამო რომ სახელმწიფომ ვერ უზრუნველყო მათი უსაფრთხოება დიახ. ასეა ხომ არა? ახლა ჩვენ ვიცით რომ სახელმწიფო შესაძლებლობას აღემატებოდა, გასაგებია, მაგრამ სახელმწიფომ, ქართულმა სახელმწიფომ ვერ უზრუნველყო იმ ადამიანების უსაფრთხოება. მე იქიდან წამოსულების მოვლა პატრონობაც ვერ უზრუნველყო და ეს ადამიანები საკუთარი თავის გადასარჩენად, ოჯახების გადასარჩენად წავიდნენ. სხვათა შორის ცოტა ფეხზეც დადგნენ რაღაცნაირად, აქ ბინებიც იყიდეს, ბინებიც აქვთ, შვილები გაზარდეს. მათ კიდევ სალაპარაკო ქართული იციან, მაგრამ სულ იქიდან ეხმარებოდნენ კიდევ აქ დარჩენილ მოსახლეობას. დიახ და ახლა უნდათ იმ ვითარებაში რაც უკვე რუსეთში არის იქ ცხოვრება შეუძლებელია და ახლა უნდა დაბრუნდნენ სამშობლოში და ჩვენ მათ უარს ვეუბნებით. ეს არის ყოველდღიური დაუშვებელი, ყოველდღიური მიუღებელი ამას გადაწყვეტილებები გამართლება. და ახსნაც კი ჩემთვის პირადად არის ვინმე დამეწყოს ახსნა ახლა ამას იმიტომ ვაკეთებ და ამიტომ ვაკეთებ. არ არსებობს არგუმენტი. კიდევ ერთხელ ვამბობ, შეიძლება ერთეულები ვიღაცები ერიოს ის 1 2 3 ადამიანი შეიძლება იყოს ვიღაცა რომელიც იმსახურებს უშიშროების სტრუქტურების შემოწმებას. დიახ, რომ საერთოდ არ შემოუშვან საქართველოს ტერიტორიაზე. შეიძლება ასეთი იყოს 1 2 3 ადამიანი, მაგრამ არა ათასები და არა ათეულები. ბატონო, ამ შემთხვევაში შეიძლება თვალი დავხუჭოთ მათი თქვა ისტორიის არცოდნაზე ან ქართულის არცოდნაზე, აი ესე როგორ ისტორია რო არის საერთოდ ისეთი ადამიანი, აქ იცით საუბარი აი ხომ ბევრჯერ ითქვა აგი რაღა თქვენს მიერ. ადამიანი იყო საქართველოს მოქალაქე. იყო ის მოქალაქე და სხვა შეიძლება ბევრი აი ისეთი რომელიც არის ნაომარი და კიდევ ჯილდოები აქვს. მედლები და ორდენები აქვს სახელმწიფოს წინაშე დამსახურებისთვის და ამ ადამიანებს დღეს უარს ვეუბნებით რომ დაიბრუნონ საქართველოს მოქალაქეობა და გამოცდებს უწყობთ და რაღაცებს ვამოწმებთ იქ. ადამიანი რომელიც ბრუნდება საკუთარ სამშობლოში ის იმიტომ ბრუნდება რომ იქ ენაც კარგად ასწავლოს თავის შვილებს და აქ დამკვიდრდეს სამუდამოდ და ინტეგრაცია გაიარა და ადამიანი რომელიც დაბრუნდება ის მაქსიმუმ ერთ ну რამდენიმე თვეში ну აჰა ერთი წელი იყოს მაქსიმუმ ხო ესეც არ არის საჭირო ის სრულყოფილად ისწავლის ქართულენას. ახლა ქართული საერთოდ რო არის ის, ესეთი ადამიანი ქართველი, ახლა აი 90-იან წლებში წასული აქედან და მათი შვილები ასეთი არ არსებობს. ყველანიც ის რაღაცა დონეზე ქართული, მაგრამ ის რო დაბრუნდება საკუთარ სამშობლოში, ის აუცილებლად
აქ სხვანაირად დაბა რა აზრი აქვს დაბრუნებას თუ ქართული თავისთავად მოხდება ინტეგრაცია და მომავალი ეს პრობლემა ქართველისთვის არ დგას ეს მოთხოვნა რა თქმა უნდა როდესაც თქვათ ან ირანელი ან არაბი ან რა ვიცი ინდოელი თურქი რომელიც ითხოვს საქართველოს მოქალაქეობას ამ ხალხების წინააღმდეგ მე არაფერი არ მაქვს კი ბატონო მოგძავდნენ მაგრამ ეს კანონით როგორც არის გათვალისწინებული ეს გამოცდაც უნდა ჩააბარონ ენაც უნდა იცოდნენ და ასე შემდეგ ეს გასაგებია მაგრამ იგივე მოთხოვნებს შენს მოქალაქეებს რო უყენებ ეს არ არის გამართლებული. არ არის გამართლებული. ამიტომ გამარტივება სწორედ აი ამას ითვალისწინებს თქვენი შეკითხვა ამაში მდგომარეობ და აი რას ნიშნავს ეს გამარტივება? რომ აი ეს მოიხსნას, აი ეს ბარიერები მოიხსნას, რომელიც სამწუხაროდ ხდება უარეს მოქალაქეობის აღდგენაზე. ჩვენ აი სულ ამას ხაზი უნდა გავუსვათ მოქალაქეობის აღდგენა. დიახ. აი ამ აღდგენაზე უარეს თქმის საფუძველი რაც არსებობს. დიახ. ყოფილი მოქალაქეებისთვის ეს უნდა მოიხსნას და ჩვენი ქართველობა და ეს გიწერიათ თქვენს სულელებს თქვენი მოთხოვნა დიახ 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 რომელი ჯერჯერობით ორი წლის განმავლობაში არც განმავლობა მაგრამ ჩვენ ახლა მივიღეთ პარლამენტიდან გარკვეული დასკვნები ამ ჩვენს კანონპროექტზე დიახ ну, არის დასკვნა, სადაც საკმაოდ პარლამენტიდან მიიღეთ დასკვნა. ოღონდ ეს პარლამენტის არა. პარლამენტმა ეს გაუგზავნა გარკვეულ უწყებას ხება, ყოველთვის ასეა ნებისმიერი კანონი ეგზავნება სხვადასხვა უწყებებს. მათ შორის აი ნებისმიერი კანონი, რომელიც პარლამენტში იხილება, ეს ჩვენთანაც მოდის და ჩვენს დასკვნას წერთ. გასაგებია. ხო. რა დასკვნა? იქ არის რამდენიმე დასკვნა, სადაც არის შეკითხვები, სადაც თქვენ შეტანილ, თქვენს მიერ შეტანილ, ჩვენს შეტანილ კანონპროექტთან დაკავშირებით, ზოგი საერთოდ უარყოფილია, რომ ეს არ შეიძლება, ზოგთან არის შეკითხვა, რაღაცა შენიშნები და ასე შემდეგ. ჩვენ გადავწყვეტეთ ყველა ამ სტრუქტურასთან შეხვედრა. დიახ. შეხვედრა ახლა აი დღეს რაცა ჩვენ აქ საუბრობ, ერთ-ერთი შეხვედრა დღეს შედგება, მეორე შეხვედრა ორშაბათს შედგება და მესამე შეხვედრა იქ სამი დასკვნა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. რა მიზნით? რაში უნდა გადააწყვეტოთ? რომ ამ ადამიანებთან ჩვენ გავიაროთ ექსაკითხი და რაღაცნაირად ჩამოვყალიბდეთ რაღაც საერთო პოზიციაზე. ახლა პასპორტებზე რო საუბრობდით ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე გაცემულ პასპორტებზე ევროკავშირმა რა გადაწყვეტილება მიიღო? ხო ვიცი, ეს გასაგებია. ასე იგი ახლა გუშინ კიდევ გამოაცხადეს რომ ახლა ევროსაბჭო და ევროპარლამენტი კიდევ დამატებით რაღაცა შეთანხმებას დებენ ერთმანეთთან რომ ეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე გაცემული პასპორტები ბათილად იყოს ცნობილი და არ აღიარონ ევროკავშირის ტერიტორიაზე. ჩვენ რატომ ვაღიარებთ? ახლა მე ძალიან მინდა ამიხსნან იმ უარყოფითი დასკვნის ავტორებმა, რომ საქართველოს კანონით უკანონო პასპორტი. დიახ. ევროკავშირის მიერ და ევროსაბჭოს ერთვება ახლა და უკანონოდ აღიარებული. ერთი სიტყვით არის კითხვები, ჩვენს გვაქვს იმ დასკვნის ავტორებთან კითხვები, გავივლით ამას ყველაფერს, გავუცვით აზრებს ერთმანეთს და მე დარწმუნებული ვარ ჩვენ რაღაცა საერთო პოზიციაზე მივალთ, იმიტომ რომ ამან უკვე ბოლო პერიოდში მიიღო ისეთი მასშტაბები, რომ ეს შეიძლება დიდ პრობლემად ექცეს სახელმწიფოს და ამიტომ სანამ არ ქცეულა ეს დიდ პრობლემად, მანამდე საჭიროა ამ პრობლემის მოგვარება და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს. მე დარწმუნებული ვარ რომ რაღაც შეთანხმებამდე მივალ და მთელი რიგი დამაბრკოლებელი აი ეს ბარიერები იქნება მოხსნილი. სხვა გზა უბრალოდ არ არის. მაგათი კიდევ ერთხელ რომ ყველამ გაიგოს. იახ. რას აპირებ თქვენ, რა გაქვს გაკეთებული და რას აპირებ კონკრეტულად რომ დაეხმაროთ ჩვენს აი თანამოქალაქეთა აფხაზეთიდან
დევნილებს, რომლებსაც სურთ დაბრუნდნენ თავიანთ სამშობლოში. დაბადებულებს ქართველებს. დიახ, ამას დახმარება რა შეიძლება გამოიხატოს? მხოლოდ და მხოლოდ კანონში ცვლილებები შეტანა. იმ კანონში, რომელიც აბრკოლებს ამ ადამიანების მიერ მოქალაქეობის აღდგენას. ჯერ კანონი უნდა შეიცვალოს აქ. კანონი უნდა შეცვალოს ვინ? პარლამენტმა. პარლამენტმა. თქვენ შეიტანეთ ჩვენი წვლილი ახლა ამ შემთხვევაში აქ იქნება საკითხის აქტუალიზაცია და პარლამენტში კანონ შესაბამისი კანონ პროექტის შედა. პროაქტიურად. დიახ. პროაქტიურად. დიახ. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? აი აფხაზეთის საზოგადოება, რომელსაც გააჩნია საქართველოს მოქალაქეობა, მაგრამ არ გააჩნია აი ჩვენს ნაციონს და მათ ჭირდება ჩვენგან თანადგომა. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ისინი რას უნდა აკეთებდნენ, რომ დაჩქარდეს პროცესი? ჩვენ რა უნდა? ყოველ მხრივ, დიახ. არა, ნუ საჭირო არის ალბათ, აი როგორც ახლა ჩვენ აქ შეხედავთ, საუბრობთ, ყველა დონეზე არასამთავრობო ორგანიზაციები იქნება ეს თუ დევნილთა რაღაცა ორგანიზაციები. სათებო ორგანიზაცია. ყველას შეუძლია თავისი წვლილი შეიტანოს აქტუალიზაციას. დიახ, საკითხის აქტუალიზაცია. ეს საკითხი უკვე არის აქტუალიზებული, მაგრამ მასშტაბური ხასიათი რომ მიიღო საჭიროა შეხვედრები გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან და სტრუქტურებთან და გადაწყვეტილებას ღებულობს ვინ? საბოლოო გადაწყვეტილებას ღებულობს საქართველოს პარლამენტი, მაგრამ საქართველოს პარლამენტი აუცილებლად ითვალისწინებს იქ მთელი სია ჩამოწერილი ხომ ვის ეგზავნება კანონ პროექტები რო შემოდის პარლამენტში? ეს თეორიკ უწყებებს ეს უწევს რეკომენდაციებს, ხო? ამა თუ იმ ეს კანონ პროექტებს განსახილველად თეორიკ უწყებებს და მათ დასკვნებს ითვალისწინებს. ეს უწყებები არის იგივე მთავრობა და უშუალოდ საქართველოს მთავრობა, ნუ არის ახლა იუსტიციის სამინისტრო ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ჩვენ იუსტიციის სამინისტროსთან ამ თემაზე ქონდა საუბარი ხოთაშორის და გარდა ერთი საკითხისა, რომელიც ჩვენს დავთმეთ, აი ყველა იმ საკითხზე, რაც მე თქვენ ახლა მოგახსენებ, ჩვენ ფაქტობრივად მივედით კონსენსუსამდე. იუსტიციის სამინისტროში ეს კარგახნის წინ იყო ეს შეხვედრა და იქ ყველა საკითხი გავიარეთ, ჩვენი არგუმენტები გარდა იმისა, იქ რაც არის ჩამოყალიბებული განმარტებით ბარათში, კანონ პროექტს ახლავს და განმარტებით ბარათ, გარდა იმისა კიდევ რაღაცები წარვადგინეთ და ეს ადამიანები დარწმუნდნენ, რომ ეს ალბათ სწორია ის, რაც ჩვენ კანონ პროექტში გვიწერია და დაგვეთანხმონ. გარდა ერთი პუნქტისა მე ვიმეორებ ის ჩვენ დავთმეთ და თმობთ იმას, მაგრამ ის რაც მოგახსენებთ, პასპორტი, ენა, გამოცდები, ისტორია, სამართალი, ამისგან უნდა განთავისუფლდნენ საქართველოს ყოფილი მოქალაქეები, რომლებიც ახლა ცდილობენ, რომ აღიდგინონ ეს მოქალაქეობა. დიახ. აი ბატონო, აი პრეზიდენტის როლი აი ამ საქმის პროცესის დაჩქარებაში, იმიტომ რომ დევნილთა ნაწილმა შექმნა პეტიცია, ხელი მოაწერა, ძალიან ბევრ ადამიანმა მოაწერა ხელი და გაიგზავნა პრეზიდენტის სახელზე, რომ მიიღო გადაწყვეტილება, ან არ ვიცი რომელი მხრიდან რისი გამარტივება თუ როგორ შეიძლება და ასე შემდეგ, დახმარებოდა აი ამ იზოლებით გადაადგილებულ პირებს, რომელსაც სურთ აღიდგინონ თავიანთი მოქალაქეობა. დაბადებიდან ქართველები, ამ მოქალაქეობის მატარებლები და სურთ თავიანთ ქვეყანაში იყვნენ, როგორც საქართველოს მოქალაქე. ერთ წინადადებას დავამატებ, რომ პრეზიდენტს აქვს პრეროგატივა, უფლება, რომ კონკრეტულად ადამიანებს მიენიჭოს მოქალაქეობა თავისი პასუხისმგებლობის ქვეშ. ანუ შეიძლება ესეც იგულისხმება, რა არის პრეზიდენტს აქვს უფლება, მაგრამ
პრეზიდენტი მას კანონს კანონი ანიჭებს მას ხო უფლებამოსილებას და იმ კანონის ფარგლებში რა თქმა უნდა მას ყველაზე მეტი საბოლოო გადაწყვეტილებას პრეზიდენტი ეგებულობს. აი კომისიამ რო დადებითი დასკვნა დადოს მას შეუძლია არ მიანიჭოს თუ მას რაღაცა სხვა პრეზიდენტ შეუძლია მაგრამ არის ისეთი საკითხები რომლის იგნორირება პრეზიდენტსაც არ შეუძლია რომ ის გადალახოს იმ კანონით არის ეს ანუ ჩვენ კანონს უნდა მივხედოთ უპირველეს ყოვლისა და ჩვენ ვისაუბრია პრეზიდენტთან ამ საკითხთან დაკავშირებით სულაშორის ერთ კონკრეტულ ადამიანზე იყო საუბარი აფხაზეთიდან დევნილ ქალბატონზე რომელსაც ახლა მარტში 23 წლის მარტში 100 წელი უსრულდება და სიცელი და ითხოს მოქალაქეობას. მოქალაქეობას აქ ცხოვრობს. ესე იგი დევნილობის პირველი წლები მან აქ გაატარა თბილისში, მაგრამ აქ ვერ შეძლეს თავის შენახვა და წავიდნენ პეტერბურგში. და ჩამოვიდნენ 4 წლის წინ. ხო, 4 წლის წინ ის იქნებოდა 95 წლის ალბათ 95-96 წლის იქნებოდა. ფანდაზმოა. და ამ ადამიანმა თანაც ფიზიკურადაც არ შეუძლია ის ყოველდღე იაროს დღემდე ვერ მიიღო საქართველოს მოქალაქეობა და აი ამ ეს დაცინვანი ამ ხალბატონი და განცხადებაში რას წერს ეს ხალბატონი? დიახ. რას წერს? რომ მე ამდენი წლის ვარ, ასე ვარ, ალად ვარ და მინდა დავიმარხო საქართველოს მოქალაქე. მე იმას სხვა მოთხოვნამ დინამო მეცით, ან შემწეობა მომეცით, ან რაღაცა დამეხმარეთ, ასეთი რაღაცას ის არ ითხოვს. არ ითხოვს, ითხოვს, რომ მე მინდა დავიმარხო საქართველოს მოქალაქე. და ამაზე უარსე უგნება. და დღემდე ესე იგი მას ახლა ჩვენ ნუ პრეზიდენტი ძალიან შეწუხდა, როდესაც ეს ჩვენ მას მოახსენეთ და იქ რაღაც საბუთები გადაგზავნილია, რაც საჭიროა და ჩვენ ველოდებით, რომ აქ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ალბათ რაღაცა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, მაგრამ აი ასეთ ეს არ ვიცი მას კურიოზული დავარქვა თუ ტრაგიკული დავარქვა თუ ტრაგიკომიკული დავარქვა, რა დავარქვა არ ვიცი. ისეთ ძალიან ბევრი შემთხვევა არის, როდესაც ოჯახის ერთი წევრი, ადავშოთ ქმარი, ღებულობს მოქალაქეობას, ცოლი არა ან პირიქით. ან შვილი ღებულობს მოქალაქეობას, მამა არა რაღაც ან პირიქით. ეს არის საერთოდ წარმოუდგენელია. და აი ყველაფერ ამისგან რომ განთავისუფლდეთ. არა, ქაოსი არსებობს თუ არა თქვენი აზრი? ამ საკითხზე მე არ ვიცი ეს ქაოსია თუ რა დავარქვა, მაგრამ ეს არის ყოველდღიურად მიუღებელი, ამას გიდასტურებ. ეს არის დაუშვებელი, ეს არავითარ შემთხვევაში საკუთარი მოქალაქეების მიმართ აი ასეთი დამოკიდებულება არ უნდა იყოს და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ამას მივახცევთ და ძალიან ახლო მომავალში. მე კითხვა ამ შემთხვევაში არ მაქვს, ძალიან მომწონს ბატონო ჯემალ, რომ თქვენ იზიარებთ ამ პრობლემებს, ხედავთ, მუშაობთ ამაზე და მე არ მინახია ადამიანი, ვინც ამას არ იზიარებს, მაგრამ აი საკითხი არ წდება. მაშინ გეტყვით რატო ხდება? საზოგადოებაში არის გავრცელებული აზრი რომ დღეს უშიშროებას ხელში აქვს ჩაგდებული ძალიან დიდი უფლებები და უშიშროებიდან გამომდინარე რომ გამოიმარტივონ თავისი საქმიანობა არიან ძალიან მკაცრები ასეთ შემთხვევაში. ასეთივე პრობლემა საქართველოსთან 1944 წელს იძულებით გადასახლებულ მუსულმან ქართველებზე. მუსულმანი ქართველები, რომლებსაც არაფერი არ დაუშავებიათ და აი ეს ყველა მითი მერე გაავრცელეს რომ ვითომ ისინი რაღაცაში სწუოდნენ ქართულ თუ საბჭოთა სახელმწიფოსთან, გადაასახლეს შუა აზიაში, 4 რესპუბლიკაში და დღემდე ისე გართულებულია მათი უკან დაბრუნება, რომ აი თითზე ჩამოთვლილი ადამიანები არიან. დიახ, ითხოვენ, დიდი ხანია ითხოვენ და ისეთი გართულებულია მათი დაბრუნება, ჩვენ რამოდენიმე კვირისი გადაცემაც მიუძღვენით. დიახ. და აქაც ვატყობთ ამ ტენდენციას, რომ აქაც არის
აი იმ შემთხვევას რაც შეეხება 44 წელს გადასახლებულებს, იქ ობიექტურადაც არსებობს პრობლემა. ახლა აი ისინი იყოლენ დაბრუნებას იქ ბათიშვილები იქ საიდანაც გაასახლეს. იქ დაბრუნებამ შეიძლება გამოიწვიოს ძალიან სერიოზული პრობლემები. აღარ არის ბატონო ჩემო, ლამაზი ლაპარაკი, აღარ არის. უბრალოდ დაბრუნებას და ვინც დაბრუნებულია, ესენი მოქალაქეობის აღდგენაც პრობლემა აქვს და არ არის. მაგრამ აქ ჩვენ საქმე გვაქვს ადამიანებზე, რომლებიც გუში შეიძლება ითქვას იყვნენ საქართველოს მოქალაქეები. ხო. აი ამ ადამიანებს, ხო, მათ შვილებზე და შვილიშვილებზე კი, აი ამ ადამიანებზე ვინც წავიდა ის ბრუნდება უკან. ესე მოქალაქე წავიდა. ვარ მივხედავთ, ესეც გახდება 50 წლის პრობლემა და მეტი. თუ არ მივხედავთ. ჩვენ უნდა არ ამგონია რომ ეს გადაუჭრელი იყოს. გადაუჭრელი იყოს. აქ რამდენიმე საფუძველი არის უარის თქმის, მარტო უსაფრთხოებასთან დაკავშირებული არ არის. აქ შეიძლება ერთეულებზე იყოს და ეს სტრუქტურები, რომლებიც თქვენ ახსენეთ, ვალდებული არიან ამას თვალყური მიადევნონ, მაგრამ ვიმეორებ, აქ საუბარია ერთეულებზე და ათასებზე არ შეიძლება იყოს საუბარი. იქ ყველაზე ხშირად არის რაღაცა სამართალში რაღაცა ქულა დააკლდა ადამიანს, აი მე ვიცი, გვარია, ვერცერე თბილისელი კაცი პროფესორი, აქ იყო პროფესორი და პროფესორი წავიდა აქედან. ეს აი გადატრიალების შემდეგ 91-12 წლის მოვლენების მერე იძულებული გახდა წასულიყო. კონსერვატორიაში მუშაობდა, პროფესორი იყო და მერე პეტერბურგში იქაც პროფესორად მუშაობდა, დაბრუნდა და რაღაც ერთი ფულა დააგდო ადამიანს და არ აღუდგენეს საქართველოს მოქალაქეობა. და მერე ეს პარათოში ამფოს გარდაიცვალა. ხო, შეიძლება ამანაცი მოქმედა, რა ვიცი. Ну, а я сет гаугебробастан рбилабробтар ვაფსატი. ნელ-ნელა შემოხაზოთ ჩვენ. კი, შეიძლება. ბევრი კითხვები მაქვს თქვენთან. მე მზადვარ მოусმინოთ. ზოგიერთ დაგიტოვებ, როცა გეკნება დრო გაეცანით. რატომ? მე იმეც ვიტოვე. რატომ იქნება? რომ კიდევ უამრავი კითხვა გაჩნდება ამ ჩვენთან საუბრის შემდეგ და გეპატიჟებით კიდევ მოგძანდით, აი გულახდილად მოთხრათ, რას ვაკეთებთ, ვისი გაკეთება შეგვიძლია და ვისი გაკეთება არ შეგვიძლია. თუ თქვენ თქვენი მხრიდან დაუდგებით აი იმ ჩვენს მოსახლეობის ნაწილს, რომელსაც დღეს ჭირდება თანადგომა, ჩვენ ისინი გჭირდება, საქართველოს ჭირდება ისინი. ამიტომ ჩვენ უნდა დავეხმაროთ, თანადგომა გავუწიოთ და როგორმე გავუმარტივოთ მათ მოქალაქეობის აღდგენის საქმე, თუ როგორც საშუალება. ბატონო ჯემალ, დიდი თხოვნა მაქვს, რაც შეიძლება, აი მოიხნეთ ძალა, არ ვიცი, კანონიერად ყველაფერი რისი გაკეთებაც შეიძლება. აქტიურად გთხოვთ ჩაებათ ამ საკითხში და მაქსიმალურად დავეხმაროთ ჩვენს თანამემამულეებს. კითხვებიდან რამდენიმე მინდა წაგიკითხოთ. იქ ძალიან ბევრი კითხვები მაქვს. ერთ-ერთი აი ასეთი კითხვა არის 70 წლის ადამიანი, მამაკაცი, დაბრუნდა რუსეთიდან თავის ქალიშვილთან, რომელიც აქ ცხოვრობს, ბინა აქვს და ყველაფერი. მას ჭირდება იყოს საქართველოს მოქალაქე. აი მას ეუბნებიან უარს. რის საფუძველზე ის ხო იყო ადრე საქართველოს მოქალაქე? მე მისი დანაშაული ხო არ არის, რომ ის აღმოჩნდა სხვა ქვეყანაში და ასე შემდეგ. უნდა თავის ქვეყანაში დაბრუნდეს, გახდეს მისი მოქალაქე და ამაზე უარს ეუბნებიან. უამრავი ადამიანი არის გულდაწყვეტილი, უამრავი ადამიანი არის გაბრაზებული, ბევრ ადამიანს არის მისაერთოდ რა ხდება. ამიტომ საუბარი საჭიროა. აი ახლა პირველი ეს ჩვენი შეხვედრაზე ჩვენ გავიგეთ, რომ თქვენ ცვლილებები გამარტივებული სახით მოქალაქეობის მიღების შესახებ უკვე შეტანილი გაქვთ. და კიდევ შეგვაქვს. კიდევ შეგვაქვს, რომელიც საერთოდ ათავისუფლებს, საერთოდ უნდა გაანთავისუფლოს
სანამ მიღებული არ არის მანამდე ვერ ვიტყვით რომ ათავისუფლებს ყოველგვარი გამოცდებისაგან და აი ეს კატეგორია ეს მოთხოვნები რაც არის ამისგან ათავისუფლებს ადამიანს უნდა დაუბრუნდეს თავისი მოქალაქეობა რომლის დატოვება მას მოუხდა იძულებით ეს არის სალსახა ჩვენი აზრით და ამას ჩვენ მივიტანთ ეს მიტანილია მაგრამ კიდევ მივიტანთ და ამაზე ძალიან ძელი, რა ვიცი, ძელი ძალის ხმება მიმართულია აქეთგან. ახლა ეს გადვიხდა ნომერ პირველ პრობლემა. აქტუალური, ანუ ყველაზე მეტი მომართვა ადამიანების მხრიდან არის ამ საკითხზე. მომართვა ჩვენთან, მაშინაც ჩვენ არ ვიღებთ გადაწყვეტილებას ამ საკითხზე, ხო? მაგრამ თანადგომას გთხოვენ. რასაკვირველია, გთხოვენ და ეს ჩვენ ამას ყველაფერს ვიღებთ და მე ზრუნავთ ამის მოქმედებთ ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში, აი მაქსიმალურს ვაკეთებთ მე მგონი და მე იმედი მაქვს რომ ამას როგორმე მივიღოთ ბოლომდე. ჩვენი მთავარი თემა დღეს იყო დავხმარებოდით ჩვენს თანამემამულეებს აღედგინათ მოქალაქეობა. ჯერ აი ამით დავიწყოთ, დავეხმაროთ, დავიბრუნოთ ჩვენი მოქალაქეები ჩვენთან. დაბრუნდნენ თავიანთ სამშობლოში, როგორც მათ სურთ. აი რაც შეიძლება, გაგვიწიეთ, გაუწიეთ აი კონტროლი ამ საკითხს. აქტიური უფრო თუ საჭიროა ჩაერთვება საზოგადოება, ჩაერთვება სოციალური ჯგუფები და გავაკეთოთ ისე რომ ჩვენ ერთმანეთი გჭირდებოდეს. ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს. და ბატონო მამაკაცები. ბატონო ჯებალ, მე მგონია რომ ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან საინტერესო აქტუალურ საკითხზე, რომელიც აღელვებს და აინტერესებს ჩვენს საქართველოს შვილებს, რომლებიც დღეს ცხოვრობენ საქართველოში თუ საქართველოს გარეთ და უნდათ მათ მოქალაქეობის დაბრუნება და ჩვენ მივესალმებით, რომ თქვენ მონდომებული ხართ ამ მიმართულებით მუშაობისთვის, გაწეული გაქვთ სამუშაო, აწი კიდევ აპირებთ და აქტიურებას და დღეს უფრო მწვავე ამ რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე ბეტად აქტუალურია. დავიცვათ ჩვენი თანამოქალაქეები, თანამემამულე, მათ ჭირდებათ ჩვენი დახმარება, მაბატონო. ბატონო და მე იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით თქვენი ძალისხმევა იქნება, ისე არ იქნება ფუჭად დაკარგული, შედეგსაც მივიღებთ და ისინიც დაკმაყოფილდებიან. ბატონო ჯიმა, კიდევ ერთხელ გთხოვთ, რაც შეიძლება, დავაჩქაროთ არ ვიცი რა ჩვენგან არის ჩვენზე არის დამოკიდებული. დავაჩქაროთ ეს პროცესი, რომ დავიცვათ ჩვენი დევნილი მოსახლეობა. დავიცვათ. აი ჯერ ხომ ომის დროს რამდენი თაობა როგორ დაიღუპა. მერე თანდათანობით ჩვენ მივდივართ, აი ჩემი თაობა და ასე შემდეგ და ახლა ჩვენი შვილები და შვილიშვილები რატომ უნდა იყვნენ მოქალაქეობის გარეშე, ხომ ისინი ქართველები არიან და ისინი უნდა დაუბრუნდნენ თავიანთ ქვეყანას. აი მათი სურვილია ასეთი. დავეხმაროთ მათ და თანადგომა გავუწიოთ. და რამდენიმე ხანში კიდევ შეგაწუხებ და არა, ეს შეწუხება არ არის ჩემთვის. უნდა მოგწანდეთ და გითხრათ, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი. ეხლა უნდა დავამთავროთ ჩვენი გადაცემა, უნდა დავემშვიდობოთ ერთმანეთს. დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის, ალბატონო ნანული, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, არაერთხელ აღნიშნეთ ამ გადაცემაზე. გადაცემაში თქვენ კიდევ ბატონო ჯემალ დიდი მადლობა მობრძანებისათვის, შეწუხებისათვის. ვიცი როგორი დაძაბულია თქვენი სამუშაო გრაფიკი, მაგრამ გამოყავით, რომ მომავალში წვირდებით, რომ ჩაერთვებით დიალოგში. გისურვებ წარმატებებს, ეს წარმატება იქნება ჩვენს პროცესულსურვებ წარმატებებს პირველ რიგში. კი ბატონო, ჩვენს სამართლიანობა უნდა აღსდეს. ახლა კი გემშვიდობებით ძვირფასო სტუმრებო და ასევე ვემშვიდობები ჩვენს მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე.